სამოსაბაში ევროპარლამენტის რეზოლუციის გარდა ჩვენ გვაქვს მოცემულობა, რომელიც სახეზეა და სამწუხაროდ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 94 წლის თავზე მივიღეთ ქვეყანა, რომელმაც ჩაატარა საპარლამენტო არჩევნები და დედამიწის ზურგზე არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო მას არ აღიარებს, მათ არ მიუღიათ არავისი მოწვევა. ჩანაწერის თემაზე შეგაწყვეტინებთ ბოდიში, ამ კონტექსტში გეკითხებოდით სწორედ დღეს ოცნება თავს იმშვიდებს, რომ ყველაფერს მაინც სარეკომენდაციო ხასიათი აქვს. რეალურად ეს რეზოლუცია ეხმარება თუ არა მათ შორის არაღიარების თემის დამაგრებას? კი, რა თქმა უნდა, ვიცით, უკვე იცის ჩვენმა მაყურებელმა საქართველოს მოსახლეობა, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციებს აქვს სარეკომენდაციო ხასიათი, ისევე როგორც ყველა ქვეყნის დედამიწის ზურგზე პარლამენტების რეზოლუციებს, მაგრამ ჩვენი პასუხი არის ძალიან მარტივი. კი ბატონო, ევროპარლამენტის რეზოლუცია არის სარეკომენდაციო ხასიათის, ეხლა გვაჩვენეთ რომელიმე დემოკრატიული სახელმწიფოს მიერ აღიარება. ეს ხო სარეკომენდაციოა? მათ წარმოადგინონ სხვა რაიმე დოკუმენტი, რაიმე მილოცვა, რაიმე მხარდაჭერის განცხადება რომელიმე დემოკრატიული სახელმწიფოსგან. იქნება ეს ევროკავშირის წევრი ქვეყნები გარდა უნგრეთის და სლოვაკეთისა, იქნება ეს ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნები, იქნება ეს იაპონია, ავსტრალია, ახალი ზელანდია თუ სხვა. ხო, მარტივად არის ძალიან საქმე. როდესაც ამას ეს ხმამაღლა ამაზე საუბრობენ, რომ ამას თურმე მხოლოდ რეკომენდაციის ხასიათი აქვს, სამწუხარო რეალობა ის არის, ვის ვატყუებთ, რომ დამოუკიდებლობის 3 ათეული წლის შემდეგ პირველად ყავს ხელისუფლება, რომელსაც არავინ დედამიწის ზურგზე, არც ერთი ჩვენი მეგობარი და პარტნიორი ქვეყანა არ აღიარებს. ამიტომ ეს არის ძალიან მძიმე ქვეყნისთვის, ძალიან მძიმე ჩემთვის პირადად, ყველა იმ ადამიანისთვის დარწმუნებული ვარ, ის ვისაც ერთი აგური მაინც დაუდია ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო არენაზე წარმატებისთვის, მაგრამ ამასობაში ეს არის რეალობა, რომელიც შექმნა ქართულმა ოცნებამ. ამიტომ ხა ნიშნის მოგებით კი არ ნელობა რეკომენდაცია. როდესაც კობახიძე იმყოფებოდა უნგრეთში, ის ამბობდა, რომ ეს ტრადიცია არ არის პარლამენტის არჩევნების შემდეგ მილოცვა, მთავრობის დამტკიცების შემდეგ მილოცვა ხდება ხოლმე. დღეს ალბათ მის ტელეფონი არ გაჩერებულა, როგორც ვიცით, ხომ? და იმდენი გამოაქვეყნეს, რომ აი აღარ ვიცით, ვეღარ ვითვლით. და სისულელია და სამწუხაროდ ჩვენ იმ რეალობის წინაშე ვდგავართ, რომ აგერ 2-3 კვირაში პრეზიდენტს აირჩევს ეს შემადგენლობა და მორიგ სახლობანას ითამაშებენ და უკვე ეს ციკლი მთლიანად შეივსება. დღეს ქვეყანას ხალხის მიერ არჩეული პრეზიდენტი მაინც ყავს და წლის ბოლოს ახალ წელს ჩვენ შევხვდებით ისე, რომ არც ერთი უმაღლესი ხელისუფლების შტო ამ ქვეყანაში არ იქნება ლეგიტიმირებული ჩვენი პარტნიორების და მეგობრების მიერ. აი ამ ფონზე საინტერესო განცხადებები, რომელიც დაიწყო ჯერ რუსთავ იერუსეთერიდან პაპუაშვილის მხრიდან, დღეს გააგრძელა პრემიერმა. დაიწყო საუბარი იმაზე, რომ ევროკავშირში გაწევრიანება ნიშნავს კატაკლიზმასაც კი ეკონომიკურად, და აი ეკონომიკას ადაპტაცია ჭირდება ამისთვის. აი ახლავე თუ მიგვიღებენ ასე და ასე მოხდება, ყვებიან ისინი, რისთვის შეიძლება ამზადებდნენ ისინი ნიადაგს. მაგალითად გამორიცხავთ თუ არა, რომ განაცხადი გაწევრიანებაზე შეიძლება საერთოდ გამოიწვიონ იმ ლოგიკით, რომ არაფერი მოულოდნელი არ არის? რა სჭირდებათ განაცხადის გამოწვევა? ამნაბის ჩემი აზრით არ გადადგავენ, არა, განარამე გამიკურდება ამ ესენი ჩვეულებრივად უკვე ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან, არ მინახა რამე ისეთ სიტყვები გამოვიყენო, რაც მახსენდება ამ წუთებს. და არაფერს არ გამოვრიცხავ, თუმცა არაფერში საჭიროება განაცხადის გამოტანის არ დგას, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული დღის წესრიგი. ამ დღის წესრიგის არც ერთი ნაბიჯი არ იდგმება ამ დღის წესრიგის შესასრულებლად. პირიქით, ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ სულ უფრო და უფრო დისტანცირება მოხდეს ევროკავშირისგან, ამიტომ ეს პროცესი არსად არ მიდის. ეს პროცესი გაყინულია, გაჩერებულია და შესაბამისად მოსკოვის ოცნებები ყოველდღიურად, რაც უფრო ყოველი დღე, რომელიც ჩვენ გვაშორებს ევროკავშირში გაწევრიანებისგან, არის მოსკოვის ოცნების ასრულება და ამ ოცნებას ემსახურება ბატონ ივანიშვილიც, კობახიძეც და ყველა მათი მიმდევარი და გვერდში მდგომიც. ამიტომ ამის გაგრძელება შალვა პაპუაშვილის განცხადებები რაღაცნაირად ცრუდილე მის წარმოდგენა, რომ აი დღეს რომ ევროკავშირში ვიყოთ, ესეთეს ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებების გაუქმება და სავიზო რეჟიმის შემოღება მოგვიწევს. აი საკითხის როგორ დაყენება ეს პაპუაშვილის? კი, ორი მთავარი ამბავი არის აქ. რეალურად
სიმართლე უნდა უთხრათ ჩვენ მოსახლეობას და ძალიან მარტივად უნდა ავხსნათ ის რა უთხრა დღეს ქართულ ხალხს შალვა პაპუაშვილმა. შალვა პაპუაშვილმა ქართულ ხალხს უთხრა, რომ ევროკავშირის წევრები თუ გავხდებით, მოგვიწევს სავიზო რეჟიმის შემოღება რუსეთთან და მაგალითად ტაჯიკეთთან. და ეს არის სიმართლე. დიახ, ნამდვილად რუსეთთან და ტაჯიკეთთან მაგალითად მოგვიწევს აუცილებლად სავიზო რეჟიმის შემოღება, რომელიც ჩემი აზრით უკვე დიდი ხანია ისედაც შემოღებული უნდა ქონდეს რუსეთთან განსაკუთრებით. მაგრამ ამასობაში ევროკავშირის წევრები თუ გავხდებით და როდესაც გავხდებით, საქართველოს ყველა მოქალაქე იმავდროულად ევროკავშირის მოქალაქე გახდება. და საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირის მოქალაქის პასპორტით როდესაც ივლიან, გაეხცნებათ გზა თელი ცივილიზებული სამყაროსკენ. არავითარი ვიზა, არავითარი სპეციალური ნებართვები, არავითარი პრობლემები საზღვრებზე მათ აღარ დახვდებათ. ადამიანიც კი აღარ დახვდებათ საზღვარზე, რომელთანაც უნდა მივიდნენ, პასპორტი აჩვენონ და რაღაც განმარტება მისცენ. ევროკავშირის პასპორტი თვით მოგზაურობს, ავტომატურად ადებს თავის პასპორტს ელექტრონულ წამკითხავ მანქანას და ისე გადის ყველა განვითარებულ, ცივილიზებულ სახელმწიფოში. საქართველოს მოქალაქეებს გზა გაეხსნება ჩრდილოეთი ამერიკის ყველა ქვეყნისკენ, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, მექსიკა, ლათინური ამერიკა, სამხრეთ ამერიკის კონტინენტის ყველა ქვეყნისკენ. საქართველოს მოქალაქეებს გზა გაეხსნებათ ოკეანეთში, ავსტრალია, ახალი ზელანდია და აღარ ჩამოთვლი ამ ქვეყნებს, აზია მთლიანად გაიხსნება ჩვენი მოქალაქეებისთვის, იაპონიიდან დაწყებული და აქეთ გამოგზელებული, ტაჯიკეთში დაგვჭირდება ნამდვილად შესაძლოა ვიზა მომავალში, რომელიც დღეს არ გვჭირდება. აი ამას ეუბნება, ამ ცრუ დილემას სთავაზობს საქართველოს მოსახლეობას. დესეთი ახსენეს, არც კი მე ჯერა, რომ დესეთე, ანუ პრობლემა ესე წარმოაჩინა საქართველოს პარლამენტის, თვითმარქვია, მაგრამ წინა პარლამენტში ხომ იყო სპიკერი, პარლამენტის სპიკერმა. დესეთე და ევროკავშირი დააყენა ერთსაწორზე და თქვა, რომ დესეთეს ქვეყნებთან პრობლემა შეგვექმნებაო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ ეძახის თავის თავს კაცს, აი იმ ადამიანმა. და მეორე საკითხი, რომელიც აქ არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, სამაგიეროდ თავისუფალ ვაჭრობაზე ცაუბრობდა ის დღეს. და სამაგიეროდ იცით ეს დილემა რა არის ვაჭრობასთან დაკავშირებული? ევროკავშირის ბაზარი არის ზედამიწის ზურგზე ყველაზე ძვირი ბაზარი. პროდუქტი ყველაზე ძვირი ღირს ევროკავშირის ბაზარზე. ქართული პროდუქტი, რომელიც გაიყიდება ევროკავშირის ბაზარზე, გაიყირება რამოდენიმეჯერ უფრო ძვირად, ვიდრე დღეს ის იყიდება ტაჯიკეთში მაგალითად, ან რუსეთში. და საქართველოს მოქალაქეებს დღეს პაპუაშვილმა უთხრა, რომ არაუშავს, რუსეთში უნდა ჩავრჩეთ, სადაც ერთი ბაზარი არის იაფი და მეორე ბაზარი არის მთლიანად პოლიტიკური, აი როცა ონიშენკოს ან რომელიმე მის მსგავს თავში რაღაც გადაუტრალდება, დაგუკეტავს იმ ბაზარს და ყველას დატოვებს ლუკმაპურის გარეშე. და ამის გამო, ამ დილემის გამო, რომ მოსკოვი არ გაგვიბრაზდეს და მოსკოვის ბაზარი არ ჩაგვეკეტოს, რუსეთის ბაზარი არ ჩაგვეკეტოს, უარი უნდა ვთქვათ ევროკავშირში. და იქ იქვე იქვე აპოლებენ ხოლმე, უმეტრო ეს წელს რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრიო, თორემ ეკონომიკის ადაპტაციისთვის 6 წელი გვაქვსო, ეს ფასადია, ასე გამოიყურება, იმიტომ რომ ამასთან აყოლებენ განცხადებებში მე, რომ აი როდესაც მზად ვიქნებით 2030 წლისთვის და როდესაც ეკონომიკას გადავაწყობთ. კი ბატონო, და მე მინდოდა ძალიან ვაშინგტონზე მეკითხა. აქამდე რა უშლიდა ხელს უკაცრავად ეკონომიკის, ეკონომიკა რომ არ ჩამოეკედებინათ სადაც განსაკუთრებით ბოლო 3 წლის განმავლობაში ღვინოზე ლაპარაკობდა დღეს ის და ღვინო, რომელიც 78%-იანი დამოკიდებულება გაგვიჩნდა რუსულ ბაზარზე. 78%-იანი. თითქმის მიუახლოვდით იმ ზღვარს, რომელიც ჰქონდა ემბარგოს გამოცხადებამდე. და ეს რუსული ბაზრიდან გამოგლეჯილი ქართული ღვინო უკან დააბრუნეს რუსულ ბაზარზე. მაშინ, როდესაც ევროკავშირთან ჩვენ დღესაც თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს. კი ბატონო. და ამ ხელისუფლებას რომ DCFTA განახორციელებინა, ერთი ნაბიჯი რო გადაედგა იმის შემდეგ, რაც კოალიციური მართლობა აღარ არის, ანუ 2017 წლის შემდეგ მოძრაობა რო დაეწყო ამ მიმართულებით, დღეს სრულიად სხვა რეალობა ექნებოდა ქართულ გლეხს. რა უშლიდათ ხალხს? კი ბატონო, და აი როდესაც ქართული ოცნება ევროკავშირთან და ამერიკასთან, ანუ ერთად ახსენებს ხოლმე ევროკავშირთან და ამერიკასთან გადატვირთვის პოლიტიკას, თუმცა მაინც არის თუ არა მისთვის მთავარი დალაგება ტრამპის ადმინისტრაციასთან, ახალ ადმინისტრაციასთან, რომელიც შეიკრიბება იანვრიდან და ემსახურებოდა თუ არა ამასაც პირდაპირ წინა საარჩევნო კამპანიის დროს გამოყენებული ეს ფარსი, რომ თითქოს დასავლეთი ითრევდა ეს ომს, გლობალური ომის პარტიის შესახებ ნარატივები და ასე შემდეგ.
ora ar vitsi es upro rogor aris zogadat ratkva unda mazohistebi kho ar arian zalianat kmaqopilebi iknebian tu demokratiul dghis tsesrigi gakreba da ise dalagdeba urtiertobebi evrokavshirtan da amerikis shertebul shtatebtan rom aravin agar moskhot arts adamianis pnoebis datsvebs arts datsvas arts tanastorobas arts demokratiul archevnebs arts tavisupal presas da ase shemde ki es aris მათი ოცნება რომ საქართველოს გაუტოლონ ბელორუსს გაუტოლონ აზერბაიჯანს გაუტოლონ ყაზახეთს ამ თვალსაზრისით იმიტომ რომ მიძინა ივანიშვილის ოცნება როგორც ჩანს სწორედ იქ არის რომ აი პატიობენ აზერბაიჯანს პატიობენ ყაზახეთს და აპატიებენ საქართველოსაც ხო თავარი ამბავი ავიწყდება ძალიან სამწუხაროა მათ რომ პატიობენ მაგრამ მათ რომ პატიობენ ამას ძალიან კონკრეტული მიზანია მიზეზი აქვს რაც საქართველოს არ აქვს საქართველოს ინტერესის ერთადერთი პოტენციალი არის ამ მიწაზე ამ ქვეყანაში დემოკრატიული სახელმწიფოს შექმნა. ეს არის ერთადერთი პოტენციალი, რომელიც ჩვენ ქვეყანას გააჩნია იმისათვის, რომ ჩაეწეროს თავისუფალი სახელმწიფოების რიგში, რომ ქონდეს ნორმალური ცივილიზებული პარტნიორული ურთიერთობა დემოკრატიულ სამყაროსთან. თავისუფალი ბაზარი, თავისუფალი ვაჭრობა, უვიზო მიმოსვლა და ასე შემდეგ დემოკრატიულ სამყაროსთან. სხვა შანსი და ალტერნატივა საქართველოს არ აქვს. და ნუეტოლება აზერბაიჯანს ან ყაზახეთს რომელთანაც სამწუხაროდ ჩემ ძალიან სამწუხაროა მაგრამ რაღაცებზე თვალისახუჭა ხდება იმ რესურსების გამო რომელიც ასე სასიცოცხლო ჭირდება ევროკავშირს განსაკუთრებით დღეს როდესაც რუსეთთან ფაქტობრივად ომის მდგომარეობაში ანუ ეს რაღაცას გაფრენ მოუყვნენ საკუთარ ზებრებს. თუმცა მაინც გაბატონთინა თუ თეორიულად დავუშვებთ რომ მოახერხა ეს ბრჭყალებში დალაგება ვაშინგტონთან ივანიშვილმა ეს შეიძლება გახდეს მე გამოიყენოს არის ხიდად ბრიუსელის თვის. როგორ უნდა და არა ის არ უშვებთ ასეც. უკაცრავად იცით რა არის ყველაფერს შეგვიძლია დავუშვათ ზოგადად და მოცემულობათ ის თუ ავიღოთ რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი არის დონალდ ტრამპი რომელიც თუ კი რამით არის ცნობილი ის არის რომ ვერ გათვლი წინასწარ ზუსტად რა ნაბიჯებს გადადგას და სინამდვილეში რა მოხდება მაგრამ უკვე რაც ვიცით წინასარჩევნო ამერიკის წინასარჩევნო კამპანიიდან მისი გზავნილებიდან მისი გამოსვლებიდან და უკვე რაც ვიცით განაცხადები დანიშნების შესახებ გვაძლევს სრულ თავისუფლებას გავაკეთოთ ანალიზი და დაახლოებით მაინც ვიცოდეთ რა გზით წავა ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობები თავის პარტნიორებთან ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნად ინიშნება ამერიკის შეერთებული შტატების სენატორი რომელიც იყო ჩემპიონი ამერიკის შეერთებული შტატების სენატში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ადამიანის უფლებების დაცვის ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მიერ მონოპოლიზებული საბაზრო ურთიერთობების წინააღმდეგი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში მონოპოლიზირებული ფასების სახელმწიფოს ჩარევის და აი ამ ეგრეთ წოდებული სავაჭრო ომების ჩემპიონი რომელიც ამერიკის შეერთებული შტატებსა და ჩინეს შორის არსებობდა და როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ეს სახელმწიფო მდივანი სენატორი მარკო რუბიო რომელიც გახდება როგორც გითხრა პრეზიდენტმა ტრამპმა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მისი ინაუგურაციის შემდეგ კი ბატონო როგორ ურთიერთობებში იქნება იმ ქვეყნებთან რომლებიც ამერიკის სტრატეგიული პარტნიორები არიან თითქოს ქაღალზე დაწერილად და სინამდვილეში თავიდან ბოლომდე პრაქტიკულად პატრონყმურ ურთიერთობებში არიან შესული ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან. აღარაფერს ვამბობ ირანზე, რომელთან დაკავშირებითაც ისეთი ნათელი იყო და მკვეთრი ტრამპის წინასარჩევნო განცხადებები, როგორიც არაფერზე არ ყოფილა. კი ბატონო. და ისევ და ისევ, აი ამ რაღაცა სასიყვარულო ისტორიის შემდეგ ირანთან დაკავშირებით, რომელიც ბატონ კობახიძეს ჩამოუყალიბდა, როგორი იქნება ახალი ადმინისტრაციის ურთიერთობა მასთან. შესაძლებელია ხვალ ზეგ ანუ 20 ანრის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკაში დემოკრატია და ადამიანის უფლებები აღარ იყოს ნომერი პირველი თემები მაგრამ ის რა ზუსტად ვიცით არის მისი სტრატეგიული ინტერესები სწორედ იმ საარჩევნო გზავნილიდან გამომდინარე რომელიც კი ბატონო პრეზიდენტობის კანდიდატ ტრამპს ჰქონდა ამერიკა უპირველეს ყოვლისა ნიშნავს ამერიკას უპირველეს ყოვლისა და არა ჩინეთს უპირველეს ყოვლისა ან რუსეთს უპირველეს ყოვლისა კეთილი რასაც ემსახურება კობახიძის თავი კი ბრიუსელთან მინდა ისე დაგაბრუნოთ თან თქვენ ბრიუსელში იმყოფებით გექნებათ შეხვედრები ხო წყაროებიდან ბრიუსელის კულუარებიდან სხვა წყაროები ავრცელებენ ცნობებს რომ ბრიუსელს საბოლოოდ მაინც მოუწევს
უცნებასთან, უცნების ხელისუფლებასთან, არსებულ ხელისუფლებასთან თანამშრომლობა. თქვენ ამასაც საფუძველ მოკლებულს უწოდებთ? აი თუ არა, არც ამერიკის შეერთებულ შტატებსაც ექნება უცნების ხელისუფლებასთან თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, ისევე როგორც მათ აქვს დღეს თანამშრომლობა აზერბაიჯანთან. არა, იმაზე გაცილებით უფრო ნაკლები ექნება საქართველოსთან, მაგრამ ყველაზე მაღალ სტანდარტად ავიღოთ აზერბაიჯანი. ეს არის, რისთვისაც 35 წლის განმავლობაში იბრძოდა ქართული სახელმწიფო და ქართველი ხალხი. ანუ იმ ტიპის ურთიერთობები, როგორიც აქვს ბრუსელს აზერბაიჯანთან, ან ვაშინგტონს აზერბაიჯანთან, ეს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის მაქსიმუმი, რაზეც შეიძლება ვილაპარაკოთ. იქამდე ვერ მივა ქართული საქართველოს ურთიერთობები ბრიუსელთან ან ვაშინგტონთან, მაგრამ აი ყველაზე მაქსიმალური ზღვარი რომ ავიღოთ. ან როგორიც აქვს ცენტრალური აზიის რესპუბლიკებს, როგორიც აქვს, რა ვიცი, მაგალითად ყირგიზეთს. ეს არის ის, რისთვისაც იბრძოდნენ 35 წლის განმავლობაში ქართველები და კიდევ მანამდე ბევრი საუკუნის განმავლობაში. აქ ამაშია პრობლემა. კი ბატონო. თორემ რა თქმა უნდა, რაღაცა ტიპის ურთიერთობები აუცილებლად იქნება. აუცილებლად იქნება გამომდინარე ჩვენი გეოგრაფიიდან და როგორც კი ერთადერთი ნიშნული საქართველოს ურთიერთობისა მის დასავლელ პარტნიორებთან ხდება მისი გეოგრაფია. იქ აღარ არის პარტნიორობა. ეს აღარ არის სტრატეგიული პარტნიორობა, რომელმაც ჩვენ გადაგვატანინა უმძიმესი წლები და მოგვიყვანა გასაგებია. და აღარავინ არ იბრძოლებს ჩვენი სუვერენიტეტისთვის. აი ეს უნდა ვიცოდეთ და უნდა გვახსოვდეთ. და ბოლო შეკითხვა პრეზიდენტობის კანდიდატად, პრეზიდენტად ყავლაშვილის დანიშნვა პირდაპირ, ეს როგორი გზავნილია ივანიშვილის მხრიდან ბრიუსელისადმი პირველ რიგში? ეს არის პირდაპირი გზავნილი, რომ რუსები მოდიან. ყავლაშვილი ფორმალურადაც კი გაიმიჯნა, ფორმალურად რა თქმა უნდა, მაგრამ გაიმიჯნა ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ გვახსოვს ხო ყველა ძალიან კარგად ხალხის ძალა როგორ შეიქმნა და რატომ შეიქმნა. რომ თურმე ქართული ოცნების კრიტიკა დასავლეთის მიმართ არ იყო საკმარისი და უფრო მგზნებარეთ, უფრო უზრდელურად, უფრო თავხედურად უნდა მოიხსენიებინათ ჩვენი პარტნიორები და ამ ამოცანას ასრულებდა ეს პირველი იყო ყავლაშვილი. გამოთლებელი ადამიანი საქართველოს პარლამენტში. უზრდელი, ჩვეულებრივი, უზრდელი, უციგნური ადამიანის ფუნქცია ეს იყო საქართველოს პარლამენტში და გაიხსენოს ყველამ, ვისაც ახლა გული უჩუყდება, როცა მას ასე მოიხსენიებთ, მისი გამოსვლები საქართველოს პარლამენტში. ხო, ეს არ ვიცი, დასავლეთისთვის როგორი გზავნილია, გასაგებია რაც არის და რატომ მიიღეს ეს გაწყვეტება, მაგრამ პირველ რიგში ეს არის ამ ქვეყნის უზარმაზარი შეურაცხყოფა. ესეთი შეურაცხყოფა არასდროს საქართველოსთვის არცერთ მმართველს არ მიუყენებია. რა ვიცი, მე მგონი ჯაბა იოსელიანსაც კი არ მიუყენებია ესეთი შეურაცხყოფა საქართველოსთვის, როგორსაც დღეს ბიძა ივანიშვილი აყენებს მას.